სატყონდა მოვარნელმა წყალმა ახალციხესა და ვალეში კარტოფილისა და სიმინდის ნათესები დაანადგურა. დახოცილია შინაური ფრინველი მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიადგა, რადგან წყალი სახლებში ჩევარდა. ახალციხეში დაზიანდა რამდენიმე სახლი, საგანგებო სიტუაციები სამსახურის თანამშრომლები რეგიონში ამ დრომდე მუშაობენ. დავის რა იქნება გიგიშველის აზიარვას დამტოვა უკრისო დამტოვა და უსახლო 13 სულიანი ოჯახი ვარ აბა რა ის იქნება ჩემი პატრონი და თავრობის იმედი გვაქვს და იქნებდა მეფარო რა გიგიშველი ხმა შემომესმა გამოვედი გარეთკენ სეტყვა იყოლკვეტამოს 1-5 წუთის მერე წყლის წვეთა მომესმა მაღლიდან მიხვდი რომ ოთახში წყალი ჩამოდიოდა ავედი ნახე გურშემ მომეყარა რაღა უნდა მეკრა ამდენი წლის ნანოლიავები და ამდენი წლის ნაცვალები უკვე წყალს მიქონდა სულ ყველაფერი გარეთ გამოვედი და გარეთ აღარაფერი აღარ იყო აღმოსავლეთ საქართველოში მშრალ ხევებსა და პატარა მდინარეებში წყალმოვარდნები საფრთხე დღესაც არსებობს, თუმცა სინოპტიკოსების ვარაუდით წყალმოვარდნები ისეთივე სიძლიერის არ იქნება, როგორც წუხალ ღამით იყო. და ბოლო ინფორმაციით ახალციხიდან პირდაპირ ეთერში ვთავს ჩვენს კორესპონდენტს მანჩარ გოგოლაურს. მანჩარ, რა ვითარება სტიქიის ზონაში ამ დროისთვის? წუხალ დაახლოებით სიტყვა ძლიერი სიტყვა დაახლოებით 11-ის ნახევარზე დაიწყო ახალციხეში განსაკუთრებით დიდი ზიანი მიაყენა მან სოფლის მეურნეობის ნათესებს ასევე ფეხილის ბაღებს ადგილზე მობილიზებული ყველა სამსახური მუნიციპალიტეტთან არსებული კომისიები შეიქმნა ადგილზე კომისიები რომლებიც ზარალის ოდენობას ითვლიან ჩვენი ინფორმაციით წინასწარი ინფორმაციით ჯერჯერობით ადგილზე კომენტარს არავინ აკეთებს თუმცა ჩვენი ინფორმაციით დაიწყო უკვე ზარალის დათვლა და მოსახლეობა იმედი აქვს რომ ადგილზე მუნიციპალიტეტი მან დაეხმარება როგორც ფინანსურად ასევე ტექნიკური მატერიალით. ზარალი თქვენ ხალეთ ხედავთ რომ დაახლოებით მარტო შუშა მქონდა ზედა სათბურზე 1600 დოლარის მარტო შუშა იყო და დაანჩენი მოსავალი თქვენ ხელით დაგადაიღეთ და ხედავთ რა მდგომარეობაშია მოსავალი. დახმარება არავის მიმართია, მაგრამ ვაპირებ რომ გადავიდე გამგებლობაში და ხოლო დახმარება მომიწიონ, რამდენიც შეუძლიათ. მთლიანად მე ვიცი რომ არავინ არ დამეხმარა, მაგრამ მაინც ნაწილობრივად მივიღო ცოტა დახმარება მთავრობისგან. შემოსულია 33 განცხადება, 12 სოფლი, 12 განცხადება სოფლებიდან არის შემოსული, 21 არის ქალაქიდან. განცხადებაში ძირითადად ეთხოვენ საცხოვრებელი სახლის სახურავების დაზიანებას. დღესდღეობით ახალციხეში და თვითონ ქალაქ ვალეში ამინდი ნორმალურია. მოსახლეობამ უკვე როგორც იცით დაიწყო განცხადებების შეტანა ადგილობრივ მუნიციპალიტეტში და როგორც წევად აღნიშნე იმედი აქვს ადგილობრივ მოსახლეობას რომ მუნიციპალიტეტი გამოყოს სპეციალურ თანხებს რომ მოხდეს ზარალის ანაზღაურება. სოფო, დიდი მადლობა, ეს იყო ახალციხე და ჩვენი კორესპონდენტი მანუჩარ გოგოლაური.